აღმოსავლეთ ციმბირის ქალაქ მირნიში მსოფლიოში სიდიდით მეორე ალმასის მომპოვებელი საბადო მდებარეობს. 2004 წლამდე სანამ დაიხურებოდა მირნის საბადოში ყოველწლიურად 10 მილიონ კარატამდე ალმასს მოიპოვებდნენ. მირნის ღრმული იმდენად დიდი იყო, ხოლო მისგან წამოსული ჰაერის ჭავლი იმდენად ძლიერი, რომ საბადოს თავზე ვერტფრენებს ფრენა აიკრძალებოდათ. არსებობს რამდენიმე ფაქტი, როცა მიწის სიღრმიდან წამოსული ჰაერის ნაკადმა ვერტფრენი ჩაითრია. ამ ადგილებში სამთო მრეწველობა მეოცე საუკუნის შუა წლებში აღორძინდა. კაცრი ზამთრის გამო, რომელიც აღმოსავლეთ ციმბირში შვიდით ვეგრძელდება, მიწა ბეტონივით მაგრდება და ტემპერატურა ისეთ ნიშნულამდე ეცემა, რომ საწვავს ყინავს და რკინას შლის. ამ პერიოდში მბურღავებს მუშაობის დროს რეაქტიული ძრავებისა და ასაფეთქებელი მოწყობილობების გამოყენება უწევდათ.